სტრიპტიზი ორი გოგონების წვეულებაზე. გაგვიმარჯოს, ვიყოთ სულ ბედნიერები, ქალებო. წარმატებულები, ქალებო, არა? აუცილებლად. ხიარულები, ბედნიერები, აუ რა კაი. აბა ის საუკეთესო, ვის უნდა ქონდეს ჩვენ? რა თქმა უნდა. გოგოებო, თამ უნდა გვითხოვდება, აი არ მჯერა, ცოტა რაღაცა მეტი. აი ეხლა ახლა რა. აუ ვინც ნერვიულობ თამა. კაი, რაზე ნერვიულობ? გოგო, რაზე ნერვიულობ? აი რო ვერ ვნახო ისე ხშირად. ქალო, თხოვდები, კი არ უყუდები და გნახავ. ხო და მაშინ ძალიან უნდა გავერთო. აბა რა. იმიტომ ეს დღე არის თამარის. ვაიმე, წელი დღე იქნება ყველაზე დაუვიწყარი, ზუსტად ვიცი, იცი რატო? Surprise for you. შენ ჩემ თავს გავხიცე. ჰა, მოკლედ სტრიპტიზიორი მოვა სულ მალე შენთვის. გოგო, კაი, რატო შეწუხდი? კაი, რა ძალიან გასწორებს. კაი, არ შეწუხებულიყავი რა. ეხლა რას გაგიხარდება? მოიცა, მეხანძრე იქნება თუ ექიმი თუ ვინ იქნება? არა. პოლიციელი. აა, ბორკილებით რაღაცეები. რა თქმა უნდა. მაგრამ ბორკილებით იარაღით. მაინც კაცენოს რა. აი ხარ გამოდის რომ აქ მოვა სტრიპტიზიორი, თან პოლიციელი და მე ნენელა გაიხდი. კი. მართლა გაიხდი. რა მაგარია. პირველ მეგრე რომ პოლიციას ამბობს იგი მართლა რაღაცა უნდა ჩავიფიქრო. აუ ანა, მოდი რა, მოდი გთხოვ რა დაჯექი რა. ჩავიფიქრო ერთი წამი. მოდი რა გეხვეწები რა. აღარ დალიო საერთოდ რა. ნახე, რო სვამ, გეკიდება სასმელი და იუმორის გრძნობა გიქვეითდება. გთხოვ დაჯექი. მოდი მიიძინე, კაი? რა. კაი. მოიცა, ჯადე, კიდე ხომ ვიცი არ არის კი, მაგრამ პოლიციელი რომელი საათია? კაი, მალე მოვა, მანამდე მოდი. კაი, აუცილებლად გადაერეკე რა. ინდოელ კურიერს მოყავს თუ რა ხდება? გამოვას, გაუმარჯოს, ჩვენ გაგვი მოვიდა. გაიხედე. მიდი, მიდი, თორბა აგისვრია? მაინც. ეგ არის? მიდი შემოვიშვი. ეხლავე. ორი. რა ხდება ხალხო? პოლიციის მოსვლა ასე გახარებოდეთ ხალხს პირველად რა ხდება? აი რა! ნახე როგორ გაბეჭდა. მოდი აქ. ერთი რა? შემოდი და შინაურულად იგრძელი თავი. ერთი წუთი რა. მიხსენი არ რა ხდება? რა შეიძლება? როგორ გაყრვებულია თამაშოს ბუთქუჩა. რა შეასაქმე ბატონო პოლიციელო? აი ერთი წუთი რა შეასაქმე და მაგარია. თქვენმა მეზობელმა გამომიძახა ხმაურის გამო. ზედმეტად ხმაურობ. და რა როლშია? ნახე გვაჯერებს. გვაჯერებს. მოხვედი დათუნიო? ერთი წუთი რა ხდება რა? აუ ეს რა ცეკვას და გახდას დაიწყებს არ მოვიდგინე. ნახე როგორ გზავს მიდი პროგრამა შოუ დაიწყე. ვაიმე ერთი წუთი კაცო ოქმი უნდა შევავსო. ხმაურის გამო. რა უნდა შეეძინა? როგორ იცავს ე? ოქმი. თქვენ ერთი წუთი რა რა ხდება? აბა ერთი წუთი რა ეს რანაირი პოლიციელია? ტემუდან არის გამოწერილი თუ რა ხდება? თუ ფასდაკლების საიძე იყიდა თუ რა ხდება? აი რა, როგორ შეხედე. ის არ გამოწერილი. როგორი შევსებული ცელქუნია. ერთი წუთი, მოდი ერთი წუთი, კაცო რა ისეთი არის. ეგეთი შეფასებებისგან ძალიან გთხოვთ თავი შეიკავოთ. კიდე უფრო გამრავლდი ბუდუნა. კიდე რა ხდება ხალხო, რა ბუდუნა? სავარაუდოდ ძალიან ალკოჰოლური თრობის ქვეშ იმყოფებით. ვინა, რომელი? გამრავლდი ეხლა გამრავლდი და ეხლა დამატებით ძალებს გამოვიძახებ თუ ჩვენად არ ექნება. გამოვიძახოთ დამატებითი ძალა. აი რა ხდება? ერთი წუთი, ბატონო, კაცო, რა ხდება? დამატებითი ძალები. ერთი წუთი, კაცო, ერთი წუთი, ბატონო, რა მეზობელმა გითხარით რომ მეზობელმა გამომიძახა ხმაურის გამომწვევი კერა უნდა აღვკვეთო. ვაიმე რა აღქნა? მოიცა, როგორ? აღვკვეთო ხმაურის გამომწვევი კერა. ხო და მოდი მკვეთე რა. ეხლა ვეკითხე. რა გენის? სულელო. მოდი, ერთი წამი, რა ხდება? ხალა გოგონა, რა ხდება ახლა მართლა? არა, ხო თქვი რომ ხმაურის გამოწვევი კერა უნდა აღვკვეთო. ხო და აღმკვეთე, იმიტომ რომ ეს ხმაურის გამომწვევის კერა ხვალ თხოვდება. რაიმე ერთი წუთი რა, ქალბატონო, რა, მესმის რომ ალკოჰოლური თრობის ქვეშ იმყოფებით, მაგრამ ამ შემთხვევაში მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილებით შემოვიფარგლები და სიტყვიერად გაგაფრთხილებთ. ვაიმე, გვაფრთხილე. მოდი დამიჭირე. კუთხეში ხო არ დავდგე? ექმია ბირა. მიდი რა. ხო, რომელ კუთხეში დავდგე მითხარი? ერთი წუთი, არსა, დადგეთ იქ დაწექით ქალბატონო. აი, დაწექით კი ბატონო. არა, ანუ კარგი, მიდექით, აქ მიდექით ქალბატონო. უკვე? რაიმე, რა ხდება? ერთი წამი, ეხლა ჩემს მეწყვილეს დაურეკავ, მე მგონი თქვენ ძალიან ის მეორე? მიდი რა. მოვა. გოგოებო, ვერ მოგვერე. რაღაც აქციაში ამას გავუმარჯვო. ამოდი რა, არ მემორჩილებიან, გეხოცები რა. მოვყევით. ანუ მეწყვილეს მოდის ორი? გაიწე, როგორი გაბუტუნებულია, ნახე. ვაიმე, ვინ არისო? ვინ მოვიდა? უნდა გადავიღო. არაფერი რა, არ მემორჩილებიან და ვერ უმკლავდები რა, მარტო რა. ესენი არ გემორჩილებიან? ხო. რა ხდება? თქვენ ხო არ გინდათ ეხლა? აუ, მოიცა ერთი წუთით გთხოვ რა. აი შენგან ვაფშე არაფერი არ გვინდა. გელა რა, 7 ლარს მოგცემ და გთხოვ წადი, კარგი? გარეთუქნები რა, აზო, რა თუ რაღაცა. გელა! კაი, მიდი გელა, მე გაუმკლავდები, მიდი. არა, ესე იგი რაღაც ცეკვა აქ ბულინგის კორიანდელია რაღაცნაირად უნდა გავუმკლავდე. მარტო ვინ დაგვრჩა ისევო? ჰა, დავიწყოთ ეხლა რა. მიდი, აბა, მიდი რა. გამერთოთ რაღაცა, მიდი რა. მოგვემსახურე ეხლა დროზე. ერთი წუთი რა. მე ვემსახურები საქართველოს. აი, ნახე როგორი მასშტაბური გათვლებია საქართველოს თუ ვემსახურებით? ყველას. ძალიან კაი. ყველას. ზოგადად საქართველოს ვემსახურები. ეს როგორ ეს ზოგადად? რა ხდება საქართველოს ვემსახურები? რა კაცი ხარ? ძალიან საყვარელი. რა ხდება? ხალხო, აქ რა გამიგეთ? რა დავიწყოთ? კაცო, დაწყებული მაქვს ოქრის შეუსება. მოდიში, რა ხდება? ერთი წუთი. კაი, აცადე პროგრამა ერთი წუთი, კაცო, რაღაცა. გამოდი. უფუ, ერთი წუთი, გაწყნადით რა. ეხლა მე შენ დაგაბა. გაგტყიპავ და ერთი წამი, გოგონა, ერთი წამი, ქალბატონო. ეგ აშკარად დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. ეხლა თქვენ რასაც აკეთებთ და თქვენ გაქვთ დუმილის უფლება, სხვათა შორის და ყველაფერი, რასაც იტყვით, ყოველი სიტყვა იქნება გამოყენებული თქვენს წინააღმდეგ. გამყიპე გიჟო, მხეცო, ველურო. არ დამინდო. რა სიტყვებს ამბობთ, ქალბატონო? აი იმ სიტყვებს, რაც ჩემს წინააღმდეგ უნდა გამოიყენო. ხო, ხო, რა ხდება, ხალხო? მიდი, პოლიცია ვინ გამოიძახა აქ? რაღაცა დადგეს, რაღაცა სპეციალები ერთი წუთი, არაფერი არ დაგვიდგამს. თქვენ ვიბრძანდებით, მოდიში. შენ დიდი ხანია ზღვის კვარტალში დაძვრები, პაწუწი? ერთი წუთი, რა პაწუწი, რა ხდება აქ, ხალხო? რა ხდება კი არა, უკვე მილიონჯერ ვთქვი, რომ საბურთალოზე პოლიციის ფორმაში სტრიპტიზს ვცეკვავ მე. მოდიში, ერთი წუთი, რას ცეკვავ? სტრიპტიზს. რა ხდება საერთოდ ეხლა? დაგიჭერთ ყველა საერთოდ, რა ხდება აქ? რა მე, ხალხო, ეხლა მართლა ყველა აი, გოგო, მოიცა რა. მე მგონი ნამდვილი პოლიციელია, გოგო. არა. მე მგონი კი არა, ნამდვილი პოლიციელი ვარ, დიახაც. ვაფშე ნამდვილი? ვაფშე ნამდვილი. მოიცა, გოგო, პოლიციელი. მოიცა, ბატონო, მოიცა, მართლა პოლიციელი. მართლა პოლიციელი ვარ და საერთოდ რა ხდება აქ ეხლა? გამაგებინე რა არის ეს რა შოუ პროგრამაა მართლა? არაფერი აგიხსნით, ანუ უბრალოდ შენ სიურპრიზი. ჩვენი და ქალი თხოვდება და რაღაცა გოგოების პონტი გვაქვს ხო ხდები და უბრალოდ სტრიპტიზიორი მოვიყვანეთ რა სიურპრიზი. ანუ გოგოების წვეულება და სტრიპტიზი, ეს არის სტრიპტიზიორი? სტრიპტიზიორი ვარ. მე რა ხელა კაცს არ გცხვენია ბიჭო? არანაირი სამსახური, რა სტრიპტიზიორი, რის გამო კადრულობ ამას საერთოდ რას გიხდიან ესეც რომ ესეთი რაღაცა უნდა იკადრო ახალგაზრდა კაცმა. ხო. 1000 ლარს. და 1000 ლარად კადრულობ ამას? 1000 ლარი რა? სუდია საათში 1000 ლარი? კაი ბიჭო, კაი სირცხვილი მოდი საათში 1000 ლარი? ხო. აბა საათში გიხდიან 1000 ლარი? დროს რატო კარგავთ ყვილა? ბატონო? ბოდიში? ბატონო? ბატონო პოლიციელო. აი ესა. გოგოებო. ანუ ხმაურის გამომწვევი კერა აღვკვეთოთ. ეს ვინ არა, ერთი წუთით რა გეხვეწები. მუსიკა ჩართეთ. არა, არანაირი მუსიკა რა გეხვეწები რა, ეხა მომისმილი აი შეგან საერთოდ არაფერი არ გვინდა რა, ქუდი დაიხურე, 7 ლარს მოგცემ და წადი ისევ იმასთან. რა ერქვა გელა? გელა რა. აღვკვეთოთ. არა, აღვკვეთავ. ჩვენ თვითონ წადის გელას მოკითხვა. რა ვინ დავაპატიმრო? კუთხეში დავდგები რა. ბატონო პოლიციელო, კაი, კუთხეში დავდგები.